და ლაშა ჩხარტიშვილს ხედავ, რომელიც ასევე ჩვენი სტუმარი იქნება საღამშვიდობის ალაშა. პერსპექტივა ამ პროცესის, ამ პროტესტის ერთი მხრივ და მეორე მხრივ როგორ უნდა აიძულოს ამ პროტესტმა ხელისუფლება, რომ ის ჩავარდნილი კენჭისყრის შემდეგ დამდგარი შედეგი შემოტრიალდეს და დათმობაზე წამოვიდეს. მე ასე ვიტყოდი, რომ პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ყველაფერი დამოკიდებულია ხალხზე. ჩვენი ფუნქცია და მინდა ხაზი გაუსვა, რომ აქ აბსოლუტურად განსხვავებული პარტიები არიან ერთმანეთისგან და იმაზე საუბარია თავის მართლება, რომ სხვისი ხელით დარისტრეფა უნდა ზოგიერთს და თავს იმართლეს, რომ ვინმე არ მომწოსო. აქ ისეთ რამდენი ვიღაცა ვინც არ მომწოს, ეს არაფერს არ ნიშნავს. სწორედ ის, რომ ყველა პარტია, რომელსაც ერთმანეთი არ მომწოს, გასულ იდეოლოგიაა. დღეს გას აბსოლუტოდ ყველა ერთი ძინააღმდეგ, ივანიშვილის ძინააღმდეგ. იმის უნდა და აჯერებს ადამიანებს, რომ პრობლემა არის სერიოზული. პრობლემა არის იმაში, რომ არჩევნებს აუქმებს ივანიშვილი. რას ნიშნავს? სუმცირე ის ახერხებს თუ დატოვა მაჟორიტარული სისტემა, რომ ნახევარი პარლამენტი და მისი ტრადიციულად ბოლშევიზმი იყო დაუღუპელი ამ ქვეყანაში ყველა ხელისუფლების დროს, თორსა თელი ძალაუფლება ქონდა ერთს და ნახევარი პარლამენტი ნიშნავს პრაქტიკულად, რომ უკვე მას აქვს გარანტირებული უბრალესობა და კვლავ გააგრძელებს იმ ძიმე პროცესს, რომელიც ოკუპაციას ეხება, კორუფციას ეხება, სიგარებეს ეხება და სხვა ყველაფერს, რაც ქვეყნის მოსახლეობის პრობლემატურია და ამიტომ უნდა მოვიდეს აქ ყველა. მოგწონთ არ მოგწონთ, ხას უსვამ, უნდა მოხვიდეთ, იმიტომ რომ ხოლოდ მხოლოდ მასობრიობას შეუძლია ამ ქვეყანაში გადაწყვეტა საკითხების. ამ მასობრიობას შეუძლია ხელისუფლება სააკაშვილის პერიოდში, შევარდნაძის პერიოდში და ივანიშვილის ვერ გაუძლოს მას ვერ ისე შემთხვევაში. აი ამ პროცესის მიზანი უნდა იყოს, რომ ჩვენ დავანახოთ და დაგანახოთ, მეგობრებო, რომ პრობლემა სერიოზულია. თუ ეხლა გაუვიდა ივანიშვილს ეს საკითხი, ეს ნიშნავს, რომ ჩვენ კლავ კიდე მინიმუმ 5 წელი ვიქნებით აი ამ ძარცვაში, ვიქნებით ქვეყნის განადგურებაში, საყრის საფეთქების ტიპის ქმედებებში, დათმორვაში და სხვა პრობლემებში. ლაშა, მესმის, აი აქ მოთხოვნას რაც შეეხება პროპორციული არჩევნები, რიგარეში არჩევნები პროპორციული წესით, ხომ? მაგრამ ხანდახან მე პირადადაც და ალბათ საზოგადოება, ვინც ადევნებს თვალყურს, აკვირდება ოპოზიციონერი პოლიტიკოსების განცხადებებს და ისმენს ასეთ რამეს, რომ ჩვენ რიგარეში არჩევნებზე მოქმედი სისტემითაც დავამარცხებთ ხელისუფლებასო. აი რომელი არის აქ სწორი გზავნილი? რა თქმა უნდა, მთავარი ამოცანაა და იდეალური ვარიანტია, რომ თუ ჩვენ მივახციეთ და უნდა მივახციეთ ეს ხალხზე და მასობრივაზე დამოკიდებული პროპორციულ არჩევნებს, ეს გარანტიას ძლევა ორი მთავარი მიზნის მიღწევის. არამარტო ივანიშვილის გამოსვლის, იმიტომ რომ მე პირადად სამიქე მესამე ხელისუფლების ცული და ეს არაფერს არ ნიშნავს. თუ მარტო აბრა შეიცვალა და კვლავ ბოლშევიკური უმრავლესობით მოვიდა ვინმე, დაახლოებით იგივე შეიძლება მივიღოთ ამის გავსია, ცოტა უკეთეს. ჩვენ შეგვიძლია ერთი ივანიშვილის ავტორიტარიზმი დავამარცხოთ და მეორე მივიღოთ პირველად ისტორიაში პრაქტიკულად მრავალპარტიული მართლობა. ხოთ ამაში კონკურენციაშია გარანტია იმისა, რომ სხვადასხვა ჯგუფები, სხვადასხვა გემოვნების ადამიანები თავის წარმომადგენლები ეყოლება და პარტიები იძულებული იქნებიან ერთმანეთთან კონკურენციის გამო, იმის გამო, რომ უკეთესი გამოშთენ, სხვაზე კარგი საქმეები აკეთონ. აი ეს არის მთავარი, რაც შეეხება სხვა ტიპის შედეგს, მაგალითად რიგარაშე პროპორციულის გარაშე. ეს არ იქნება, რა თქმა უნდა, კარგი იქნება შედეგი, მაგრამ არ იქნება კარგი შედეგი და ამ შემთხვევაში მაშინ ოპოზიცია უკვე უნდა მონახოს აი მრავალფეროვანმა ოპოზიციამ ძალა, რომ რაღაცნაირად იგივე მაგალითად მაჟორიტარებზე მოახერხოს შეთანხმება, რომ საერთო მაჟორიტარი ყავდეთ, ერთი მაჟორიტარი ყავდეთ და ერთმანეთს არ დაუპირისპირდეთ და ასე შემდეგ. მაგრამ ეს რთული გზაა და იმდენ გარანტიას არ გვაძლევს ჩვენ, რომ ჩვენ მივიღეთ კვლავ არა ერთპარტიულ სისტემას, ამ ფსევდოორპარტიულს, როგორც ჰქონდა, არამედ მივიღეთ რამოდენიმე ძლიერ პარტიას, რომელიც მთელი საქართველოს ინტერესებს და განსხვავებულ ინტერესებს შეაჯერებს და ერთმანეთის ჯინაზე უხეშად, რომ ვთქვათ, კარგად მოიქცევა. დიდი მადლობა, ლაშა ჩხარტიშვილს უსმენდით თქვენ.